ვიცი დღეს ქვეყანაში არსებული სიტუაცია, საგანგებო მდგომარეობა, ის გამოწვევები, რაც აკისრია როგორც მოქალაქეებს, ასევე მომუშავე კომპანიებს, რა თქმა უნდა თვითმმართველობას, მუნიციპალიტეტს, მაქსიმალური წესების დაცვით ხორციელდება, გრძელდება და არ გაჩერებულა სრული ინფრასტრუქტურული პროექტები. ჩვენ ხალხ კოსტავოს გამზირზევებით ყოფებით, ფაზა არის უკვე რეაბილიტაცია ტროტუარების, როგორც საფეხვალო, ასევე სკვერის წინას არ დაუჭირეთ თადარიგი. კომპანიებს, რომლებიც რუსთავში ასრულებენ სამუშაოებს, დაახლოებით სამი კვირის უკან მოუთხოვეთ იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომლისგანაც ისინი მარაგდებიან მასალებით. Და ზუსტადაც მუშა პროცესში, რომ მასალების პრობლემა არ შეგვქონოდათ, ინფრასტრუქტურის სამინისტროც მოგვეხარა ძალიან კარგად, გამოყოფილია და მიცემულია ინფორმაცია იმ კომპანიების, რომლებიც საბითუმოდ ახორციელებენ სამშენებლო მასალების რეალიზაციას და მე ვფიქრობ ამ კუთხითაც პრობლემა არ უნდა დადგეს და ქვეყანას გადაიტანს და უფრო მეტი გასაჭირი გადაუტანია ჩვენ ქვეყანას. ძალიან კმაყოფილები ვართ, რომ გრძელდება ეს სამუშაოები. გვეგონა მაინც, რომ ესეთ საშინელება რომ დაგვატყდა ახლა თავს ეს ვირუსი, თითქოს შეჩერდებოდა, მაგრამ არ ვიცი, ისეთი მობილიზაცია უფრო მუშახელისაც, მთავრობისაც, რომ გაგრძელდა სამუშაოები და ძალიან კმაყოფილები ვართ.